თქვენ ხედავთ რომ ყოველდღურად ხდება საზღვის გადმოწევა ყოველდღურად არის ცოცავი აქცია და ეს არის შედეგი საქართველოს ხელისუფლების უმოქმედობის და კაპიტულანტური პოლიტიკის როდესაც რუსეთი ამას აკეთებს ისე რომ არანაირი პოლიტიკური ფასამაში არ ეხთვის არ ხდება დაფიქსირება ხმამაღალი დაფიქსირება იმაზე რომ საქართველო არ შეეგუება ამას არ არის შესაბამისი რეაქცია საერთაშორისო რეაგირება საერთაშორისო ორგანიზაციებში საქართველოსი და ეს მოხდება იქამდე სანამ არ შეწყდება საქართველოს კაპიტულანტური პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების კაპიტულანტური პოლიტიკა და პირველი ნაბიჯი ფიქრობ უნდა იყოს ის რომ კარასინე აბაშიძის მოლაპარაკება უნდა შეწყდეს როგორც ნიშანი იმისა რომ საქართველოს არ გააგრძელებს იგივე პოლიტიკას.